Приветствую стран. საქართველოს ამდღიანი ვიზიტით დავოსის მერი სტუმრობს ჰანს პიტერ მიჩელი თბილისში მეგობრის თამაზ ჭელიძის მოწვევით იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია კოჯრის და დავოსის ტყეების დამეგობრება. სწორედ ამ მიზნით დღეს 3 საათზე ჰანს პიტერ მიჩელი და თამაზ ჭელიძე კოჯრის ტყეში ხეებს დარგავენ და მოსახლეობას ბუნების დაცვის მოუწოდებენ. მანამდე კი 12 საათზე მიჩელი უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს შეხვდება. ვიზიტის ფარგლებში დავოსის მერი მცხეთას და კახეთის რამდენიმე რაიონსაც ეწვევა. მინდა აი მე და ჰანს პეტერმა გავაკეთოთ ისე, რომ ხალხმა მიაქციოს ყურადღება, რომ ჩვენი ბუნება არის ჩვენი საგანძური. ამას რომ მოუაროთ, კარგი, ლამაზი იყოს, იმიტომ საქართველოს ეს არის, საქართველოს ბუნება არის საქართველოს ბრილიანტი. Ich komme vor allem wegen საქართველოში ჩემ მეგობართან ჩამოვედი, მე და თამაზი უკვე წლებია ეკოლოგიურ პროექტებს ვახორციელებთ. ჩემი საქართველოში ვიზიტის ძირითადი მიზეზიც სწორედ ეს არის. დაგეგმილი გვაქვს ღონისძიება კოჯრის ტყეში, სადაც ჩვენ ხეებს დავრგავთ. გარდა ამისა, ვგეგმავ მოვიაროს საქართველოს რამდენიმე რეგიონი. Eines.